მოგესალმებით, ეთერშია რუბრიკა ჩურჩულები, საინტერესო სახალისო და აქამდე თქვენთვის უცნობი ფაქტებით. დიდხნიანი დავის შემდეგ მეცნიერები შეთანხმდნენ იმ ფაქტზე, რომ ქათამი უფრო ადრე გაჩნდა ვიდრე კვერცხი, რადგან პროტეინი, რომლისგანაც კვერცხის გარსი შედგება, მხოლოდ ქათმის ორგანიზმისგან გამოიყოფა. იცით თუ არა, რომ თმა მოწევისგან თეთრდება, ასე რომ წეველები მალე ჭაღარავდებიან, ძირითადად ეს ასაკი 20-დან 30 წლამდე მერყეობს. ალბათ არც ეს ისოდით, რომ ჩვილი საუბრის აქცენტს მუცლად ყოფნის პერიოდში იძენს, გამომდინარე იქიდან, თუ რა ენაზე საუბრობენ მისი მშობლები. ამიტომაც განსხვავდება ქართველი, გერმანელი და ფრანგი ბავშვის თუნდაც ტირილის მანერა. ამბობენ, რომ პარტნიორის გაშიშვლების მომენტში თქვენ წვავთ 8 კილოკალორიას. ეს ახალი აღმოჩენაა და შესაბამისად შეიძლება სპორტის ახალ სახეობათაც იქცეს. ადამიანის ცრემლებს თურმე სასწაულების მოხდენა შეუძლია. ის შეიცავს კრისტალებს, რომლებიც ელექტროენერგიის წყაროს წარმოქმნის. ამიტომ თუ დრო-დრო სახლში შუქი ჩაგექვებათ, ნუ დაიზარებთ ცრემლების გადმოკრას. იცოდით თუ არა, რომ ყოველდღიური 15 წუთიანი ვარჯიში თქვენს სიცოცხლეს 3 წლით ახანგრძლივებს. დაკვირვებული იქნებით ალბათ, თუ არა და გეტყვით იმას, რომ როდესაც ქალბატონი ან მამაკაცი საწინააღმდეგოს სქესის მოხიბლას ცდილობს, იწყებს ხმით თამაშს. ანუ მამაკაცი უფრო მიმზიდველი რომ გახდეს, იწყებს ბარივაიტის ხმის ტემბრით საუბარს, გოგონები კი უპირატესობას სკარლეტ იოჰანსონს ანიჭებენ, რატომღაც ფიქრობენ, რომ ეს მათ მიმზიდველობას კიდევ უფრო უსვამს ხაზს. ჩემი რჩევა კი იქნება, რომ იყავით უფრო ბუნებრივები, რადგანაც ასე უფრო მარტივად მოახერხებ თქვენი პარტნიორის მოხიბვას. ამერიკელმა მეცნიერებმა ტელეფონზე დამოკიდებულება ყველაზე დიდ ნარკოტიკად აღიარეს, რადგან ადამიანები სულ უფრო მეტად ხდებიან მობილურ კავშირზე და ზოგადად სოციალურ ქსელებზე დამოკიდებულნი. მათი არარსებობა იწვევს ადამიანის ფსიქიკის გაღიზიანებას, შფოთვას და დემოტივაციას. რამდენადაც კარგია ახალი ტექნოლოგიები და სამყაროსთან უწყვეტი კავშირი, მით უფრო მეტია ჩვენი მათდამი დამოკიდებულება. გავიხსენოთ, თუ როგორ ველოდებით ინტერნეტის მეშვეობით ახალ ინფორმაციას, ან თუნდაც ფეისბუქზე ან ინსტაგრამზე ფოტოს დადებ დროს ერთი სული გვაქვს სწორედ ის, როდის დაგვილაიკებს ან დაგვიწერს კომენტარს. ან როდესაც ვიმყოფებით წვეულებაზე, ვატარებთ ძალიან მაგარ დროს და გვინდა ეს მთელმა სამეგობრომ შეიტყოს. ეს ყოველივე ხდება ჩვენი ცხოვრების წესი, რომელზეც უარის თქმა დამეთანხმებით ნამდვილად ძნელია. სწორედ ეს არის ჩვეულზე დამოკიდებულება, რაზეც წუხან ამერიკელი მეცნიერები. მოდის ტენდენციები და დიზაინერების ფანტაზიები ერთმანეთთან თანხვედრას აშკარად პოულობენ. შეგიძლიათ თავად შეაფასოთ და ნახოთ ჩვენი ფოტოკოლაჟი. დღეისთვის სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ შემეცნებამდე.